ვისაუბრეთ ჩვენ უკვე მანამდე გავაგებინეთ ტელემაყურებელს, რომ ტედი რინერთან მოვახერხეთ და ჩავწერეთ ექსკლუზიური ინტერვიუ. ლეგენდარული ფრანგი ძიუდოისტი, მოქმედი სპორტსმენი, ორგზის ოლიმპიური ჩემპიონი, 10-გზის მსოფლიო ჩემპიონი და 5-გზის ევროპის ჩემპიონი. გუშინ სხვათაშორის გორში ძალიან საინტერესოდ ვისაუბრეთ. საკლუბო მსოფლიო ჩემპიონზე არის ჩამოსული, პირველად არის საქართველოში და მისი ინტერვიუს ნახვა ახლა შეუძლია ტელემაყურებელს. მოგესალმებით მეგობრებო, იმყოფებით გორში, სასტუმრო გორი ინში, რომელიც მასპინძლობს ძიუდოს საკლუბო მსოფლიო ჩემპიონატის მონაწილეებს. ჩვენი აკოფნის მთავარი მიზეზი გახლავთ ლეგენდარული ძიუდოისტი, ყველაზე ტიტულოვანი, ყველაზე წარმატებული ფრანგი ტედი რინერი, რომელიც ორგზის ოლიმპიური ჩემპიონი, 10-გზის მსოფლიო ჩემპიონი და 5-გზის ევროპის ჩემპიონი გახლავთ და დღეს ტედი რინერი ჩვენი მთავარი სტუმარი იქნება. დავედით. ბიოლოგიში ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი ერთხელ თქვენთან ერთად ყოფნა. ვიცი რომ ძალიან ცოტა დრო გაქვს, ამიტომ პირდაპირ შეგვიძლია რომ გადავიდეთ საქმეს და დავიწყოთ ჩვენი ძალიან საინტერესო ინტერვიუ, რომელსაც ჩვენი ტელემაყურებელი მოუთმენლად წეულდება. შენ პირველად ხარ საქართველოში, რა ემოციები გაქვს, რა მოგვეწონა ყველაზე მეტად და მაინტერესებს მოასწარი თუ არა ქართული კერძების დაგემოვნება. Yes, I'm very happy to come here. ძალიან ბედნიერი ვარ რომ საქართველოში ვიმყოფები. ეს ჩემი პირველი ვიზიტია. ლამაზი ქვეყანაა და საოცარი ხალხი ცხოვრობს. გასინჯული მაქვს ქართული კერძებიც და ღვინოც. ძალიან მომეწონა. ძალიან დიდი ხანია რაც ქართულ სპორტსმენებთან გაქვს საკმაოდ კარგი ურთიერთობა. მაინტერესებს ვინ არის შენთვის გამორჩეული ქართველი სპორტსმენი? I think it's not ძიუდოში მოღვაწე თითქმის ყველა ადამიანი თანხმდება იმაზე რომ ქართველს მებრძოლი სული აქვს. ქართული სპორტსმენები სპორტის ყველა სახეობაში კარგები არიან, მაგრამ განსაკუთრებით ძიუდოში. ყველას დიდ პატივს სცემ, მაგრამ განსაკუთრებული ურთიერთობა ვარლამ ლიპარტელიანთან მაქვს. დიდი ხანია ვიცნობდა ბევრ გამყოფილ ვართ ერთად. ასევე გამოვარჩევდი ზაზა კედელაშვილს. ის ჩემი მენტორი იყო და ძალიან ბევრი რამ მასწავლა. აუცილებლად უნდა კითხო საქართველოს ძიუდოს ნაკრების მთავარ ცნობილზე, ლაშა გუჯეჯიანზე, რომელსაც წლების წინ შენ შეხვდი და მაშინ მოახერხე მისი დამარცხება. შეგიძლია თუ არა გაიხსენო ეს ორთაბრძოლა? My first fight with the Georgian guy. ლაშა გუჯეჯიანი იყო პირველი ქართველი ძიუდოისტი, რომელთანაც ბრძოლა მქონდა. ყოველი დაპირისპირება მასთან საინტერესო იყო. ახლა ის ნაკრების მთავარი მწვრთნელია და მე ამით ძალიან ვამაყობ. უნდა კითხო გურამ თუშიშვილზე და მის პოტენციალზე. როგორ ფიქრობ, შენი წასვლის შემდეგ შეძლებს თუ არა გურამი გადაიბაროს მსოფლიო ძიუდოს ასპარეზზე? ჩუჩუშვილი is a good fighter. ნამდვილად კარგი მებრძოლია. გასულ ოლიმპიადაზე ვერცხლის მედალი აიღო. თუ ასე გააგრძელებს, რა თქმა უნდა, წინ უამრავი წარმატება ელოდება. ოლიმპიურ თამაშებზე შენ შეხვდი და გაიცანი ჩვენი ერთ-ერთი ძალიან წარმატებული ძიუდოისტი ლაშა ბექაური, ოლიმპიური ჩემპიონი, რომელიც ოცნებაც გახლავთ 4 ოლიმპიური თამაშების მოგება. როგორ ფიქრობ, რამდენად რეალურია ეს ყველაფერი და როგორ შეგიძლია დაახასიათო ლაშა ბექაური? It's a beautiful fighter. ის საოცარი მებრძოლია, მას ყველა დიდ პატივს სცემს. ძიუდოს სამყაროში მას სამურაის ადარებენ. მან ოლიმპიადა მძიმე ტრავმით მოიგო, რაც გასაოცარი იყო. ტედი, უნდა ვისაუბროთ მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატზეც, რის გამოც შენ საქართველოს ჩამოხვედი. რა არის შენი მოლოდინები და როგორ უყურებ ამ ღონისძიებას? A competition like with your club, your family. საკლუბო ღონისძიება შენს ოჯახთან, შენს მეგობრებთან ერთად ძალიან სასიამოვნო მომენტია. ყველას უნდა რომ მოიგოს ჩემპიონთა ლიგა. პარი სენ-ჟერმანსაც უნდა. თუ ეს მოხდება, საოცარი იქნება. გავიხსენოთ 2010 წელს შენი წაგებული ორთაბრძოლა კამიკავასთან, რომლის შემდეგაც ზედიზედ 154 შეხვედრის მოგება მოახერხე. რა იყო შენი მამოტივირებელი მთელი ამ დროის განმავლობაში? This is the new defi. ეს საგება იყო ჩემთვის ერთგვარი გამოწვევა, რომ ბრძოლა გამეგრძელებინა და მომავალში უფრო და უფრო მეტი ოქროს მედალი მომეპოვებინა. ჩემს ადგილას ბევრი სპორტსმენი დანებდებოდა, იმიტომ რომ ჩემი სხეული ძალიან დაღლილია. გავიხსენოთ კიდევ ერთი წაგებული ორთაბრძოლა ოლიმპიურ თამაშებზე ბაშაევთან, რომელიც მანამდე საკმაოდ მარტივად ყავდა დამარცხებული. თუმცა ოლიმპიურ თამაშებზე მან შენი დამარცხება მოახერხა. როგორ ფიქრობ, რა იყო ამის მთავარი მიზეზი? This Olympic game is complicated for everybody. ეს ოლიმპიური თამაშები ძალიან რთული იყო ყველასთვის. პანდემიის გამო მოგვიწია ოჯახისა და მეგობრების გარეშე ყოფნა. შეიძლება ეს შეცდომა იყო, არ ვიცი. მე წავაგე, მაგრამ ბედნიერი ვარ, რადგან მედალი მაინც ავიღე. როცა ვითვლი, უკვე 5 ოლიმპიური მედალი გამოდის. მომდევნო ოლიმპიური თამაშები უკვე საფრანგეთშია, პარიზში, შენ მშობლიურ ქალაქში. რა მოლოდინებით ხდება ტედი რინერი პარიზის ოლიმპიურ თამაშებს? What I want?
I want the gold medal. რა მინდა? მინდა ოქროს მედალი, ყველა შეჯიბრზე, ერთეულებშიც და გუნდურშიც. ეს განსაკუთრებით სასიამოვნო იქნება პარიზში. ამის შემდეგ მაქსიმუმ ერთი წელი დავრჩები. და თუ ეს მოხდება, აღარ მესაუბროთ ციუდოზე. მე დასვენება მჭირდება. მაინტერესებს, რას ფიქრობ კარიერის დასრულების შემდეგ. გაქვს თუ არა რაიმე დაგეგმილი და როგორ აპირებ შენ ცხოვრების გაგრძელებას? I have a beautiful project actually. მე მაქვს პროექტი, მუშაობ საკუთარ ბრენდზე, რომელიც იქნება ძიუდოშიც, კარატეშიც, ჯიუ-ჯიცუშიც, ტაიკვანდოშიც და MMA-შიც. ამის შემდეგ კი საუკეთესო ვარიანტი იქნება ოჯახთან ერთად დროის გატარება. და ბოლოს არ შემიძლია არ კითხო საფეხბურთო მსოფლიო ჩემპიონატზე, სადაც მოქმედი მსოფლიო ჩემპიონი საფრანგეთის ნაკრების რაღა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი ფავორიტია. როგორ ფიქრობ, როგორ განვითარდება მოვლენები? Because when you see Argentina lose. ძალიან საინტერესო ტურნირია. პირველ ტურში წააგო არგენტინამ და გერმანიამ. მართალია ეს მხოლოდ დასაწყისია, მაგრამ მაინც. მე ვფიქრობ, ბევრ გუნდს შეუძლია გამარჯვება. წინასწარ ამის თქმა ძალიან რთულია. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ იყავით ჩვენი რესპონდენტი და გვთანხმდებით ძალიან საინტერესო ინტერვიუზე. გისურვებ წარმატებებს და იმედია, რომ მრავალი წლის განმავლობაში ძიუდოს ერთგული ტელემაყურებელი შეძლებს შენ ხილვას. გისურვებ წარმატებებს. ეს იყო ტედი რინერი ექსკლუზიურად დილა მშვიდობისა საქართველოს მაყურებლისთვის.